მადლობა გასაღებო, კარგი მესაყრელო. თამიკო საბრძოლო ბელა საბრძოლოს. აი ხარ, აი ხარ. მადონას ლალის მარინას საბრძოლოს. აი ხარ. ჩვენ მეუღლეებს გავუმარჯოს. ამინ. აი ხარ. მე რა მინდა იცი რო ვთქვა. თითქოს რაღაცნაირად სხვაობასაც ვერ ვხედავ, რო დავინახავ ესენი რო დაჯდებიან ერთად. ჩვენ ისე პროსტა ერთადერთი განსხვავება არის, რომ ერთად ვერ მოვყარეთ თავითვე. თითქოს ერთნაირი აზრების არიან და იგე როდესაც ხედავ, ცალ-ცალკე. მინდა ეს დავლოცო რა. რა ვიცი, რამას არ მოუყაროთ თავი. ქალური სოლიდარობას ვეცადი. ქალური სოლიდარობა, დიახ. არა, ქალური სოლიდარობა. ზუსტად. მაგრამ ეს სოლიდარობაც ახლა თუ ერთნაირი აზრი არ გაგაჩნია, მე მგონი ჩვენ დასანახად არ აკეთებთ მაგას. ალბათ ერთმანეთში ნახულობთ ამ სიტუაციას და ამასაც გამართლებას ვეძახი, ჩემო გია იმაში, რომ კი ბატონო. ალბათ უფალმა ისე ინება, რომ ერთი გამონათქვამს გავუსმენ ხაზს, ჩვენი მამები როგორ გვანენ ერთმანეთს ორი სუსუს გამონათქვამია და ჩვენი მეუღლეებიც როგორ გვანენ ერთმანეთს, აი ხარ. რაღაც აზრით, გონებით, ერთად ნუ უფრო სიყვარულით, რო ჩვენს მიმართ სიყვარული რაც არის მეუღლეების მიმართ სიყვარული, მეგობრობის მიმართ სიყვარული, ამით რომ ერთმანეთ, მაგრამ იმიტომ ვარ ჩვენ ესე კარგად. აი ხარ. ალბათ ეგეც უფლის ნება არის, ეხლა ვთქვით რომ ალბათ უფალმა რაღაცით გამოგვარჩიებო, ალბათ ამითაც გამოგვარჩიე, ჩემო კარგებო და მინდა დაგილოცოთ ის ქალთა პერსონალი, რომელიც დღეს ამ წუთში ჩვენ მერე სახლში გველოდებიან, ხო და ეს დიდი სიხარული. მივდივართ იქ, აი ისე კი არ მივდივართ, მოვიტი პატრონში რამდენი ქალი გასვლა შენი პატრონი. არა, ეგრე არა არა შენ რა იცი რა ეს მარინას დაწვავი რო არ არის ხო არ გაცალებ მუშაობს. გავატარებიათ ერთი რაღაცა. გავატარებიათ. ეს სიტუაციები 34 წლის ასაკის მერე ჩემ მეუღლეს არ წამოსტენია, იმიტომ რომ რომელიღაცა გაგისდა, აუცილებლად გამისდა ორჯერ და გაარევა. ის მერე აღარ უთქვი. არ უთქვია. ძალიან და შეკარგოს აბსოლუტურად. ო რა დონეა ცაში დაჟე ისაც ავთქვი კაცო. რეაქცია არ გამომხატია იმ მომენტზე ამ ამის წინ რომ დავიჭირი მომენტი, იმიტომ რამე არ წამოსტენს, ისეთი რამე არ ვამბობ. ხო და მე არ გიკრუვა. ვანგა ბიჭო. აი როდი შეხო რო გაგმარ შენ მარცხენა მე კი არა ვარ ვანგა, ჩემი ცოლია ვანგა. რო თქვა გაგისდა უმცელი გამისდა. ეს ასეუბრება. მარცხენა მხარე რო რო თქვა მერე შეიძლება. მარცხენა მხარე რო გაშპარგე მაშინ იყო პირიქით. არ ვიცი აი არ არა ახსოვს არა ახსოვს ბიჭო, კახელმა ცოლ-ქმარმა რო ადგილად დაკარგა, იცი შენ სექსის დროს. გამოვუშვი სექსის დროს დაუბრუნდა ადგილად. კახელი და მდიელა პოლიციას მიმართეს რა რაღაცა მოკვარაო და ბიჭო, მიხოს უთხრეს რანაირად მოკვარეს, ადიელა არ იცი ვინ წაიღო და მე უკრიდან ზურგით ვიყავი და რა ვიცი ვინ წაიღო იმ დედაც ვარ. მარო შენ არ გახსოვს რა. შენ მოხდეს მიდოს და მერე რანაირად მოგიშვები. არა, თვალი მქონდა დახურება. თვალი მქონდა დახურება. შენ რომ მოხდეს მიდოს და მერე ვნახავ რას დაინახავ. ესე უთხრა იმან პოლიციაში. ადიელაც ვერ როგორ იმ მომენტში გული მქონდა გაჩერებაზე და მარჯვნიდან მოგიდგა რომ მარცხნიდან. მაგარია. რას მიყვები ახლა შენ რა? კიდე კაი თავზე რო არ გაგმარსა ეგ თავზე ვიცი არა მე დედა თავზე გამემარსი. თავზე არა. იმას იმას ჩვენ რა დღეობოდა ზადიდან. ზადიდან. მოდი გავამარჯოს ბიჭო. მოგვა დაალაჯო, მე მინდა მარინა დავლოცო, ჩემი დაიკო მინდა. აი არ უფლია რა გადავალაჯო. ეთერი დავლოცო, მოყვები აი ესე მოყვები, ეთერი მინდა დავლოცო. თამაზ დაგილოცავ ნუგო. ნელას დაგილოცავ გია. აი ხარ. მარინას დაგილოცავ ჩემო ავტო. ადამას დავლოცავ ჩემო ზალიც აი ხარ, აი ხარ. ქალბატონები ვინც გველოდება სახლში ბიჭებო, ვიზენ ჩვენ არჩევანი გავაკეთეთ. რომ ეს ქალბატონები უნდა ყოფილიყვნენ ჩვენი შვილების დედები, აგერ ჩემი ეზოსთან გადავალ რომ ნონა აირჩია, იმიტომ რომ ეს უნდა იყოს თავის შვილების დედები და აი რაღაც მაგაშიც მოგევარ ჩემო ლეძო ერთმანეთი, ჩვენ ისე გაგვიმართლა რომ უბედნიერესი შვილები გვყავს. კი, კი ბატონო. თორე ბიჭო ქალების ნადი რა არის, მაგრამ რაღაცნაირად უფალმა გაგვაჩერა, რომ ეს ქალბატონები უნდა იყვნენ. რა თქმა უნდა. შენი შვილის დედა შეარჩიე. მე ახლა დათუნაზე გადავალ, უცებ არ არის ჩვენ გვერდი ჩემ ნიას მეუღლე, მაგრამ დათუ ეხლა რომ მოვიდა ხო ჩვენზე უფროსი იყო. კაცს ქონდა მოვლილი ყველაფერი, მე მახსოვს რომ დათო ეხლა რო ვარ ხო ამ წონის იყო. ერთი პერიოდი. ერთი პერიოდი კი არა, რომ დაამთავრა, მერე ისა დიდი იყო და სურათები რომ მაქვს ნანახი, გავბიჯდი კი ნახა. მაშინ სახლში მანახა და არა, არჩევანი მაინც ზიანზე გააკეთა. იმიტომ რომ ეს ბუნების არის გამოძახილი, რომ ია ერთია რომ ეს ყოფილიყო. ეს სიფრიგანა გოგოძა იყო. ხო, გიორგის თავის შვილის დედა უნდა ყოფილიყო. კი ბატონო. მოდი აი ჩვენ არჩევანს გამოვაჩინოთ. გაიხარე. დაგილოცავთ მეუღლეებს, დაგილოცავთ იმ ლამაზ ხალხს, იმ ქალბატონებს. ხო, დათონას სურათი რომ მაქვს ნახე, სოხუმში გადაღებული რა. რატო რაც კაცი იყო. უზარმაზარი, მაგარი კაცი იყო. 60 კილო დავიკერგე. მაგარი თავისი კაცობით, თავისი ღირსებით, ყველა სანამ იავიგდო და მანამდე მქონდა ეს სურათი ნანახი რაღაცა დათოს ოჯახი. ბუღას ეძახი, ბუღას ხო მოაჭერა, იცი. ბუგიანი მოგაქვს. გენაცვალეთ. ჩვენ არჩევანს გაუმარჯოს, დაგილოცავთ, ჩემ დაიკვებს დაულოცავ. შენ რო ჩემ მეუღლეს დაულოცავ და ყველაფერი მანამ გამიგეთ ისო რო აქ. ვიცავთ, თვითონ დაგილოცავ. ვერ ვიცმებ, ძალიან ჩემი.